ფილმი ეძღვნება უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის აღსაყდრების 30 წლის იუბილეს. კვირიკე. იბრძოლეთ ჩვენი გმირი წინაბრების მსგავსად, რათა საკუთარ თავში და თქვენს გარშემო დაიცვათ თქვენი წილი საქართველო. დღეს ეგომია თქვენი დიდგორი, თქვენი ბასიანი, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. Შენ უფალო და საკვირველ არიან საქმენი შენი. მართლაც საკვირველ არიან საქმენი უფლისანი. ჩვენ ხედავთ, რომ საქმენი უფლისანი მომართულია იმისკენ, რომ მოიქცეს ქართველი ერი. ჩვენ ხედავთ დიდ წყალობას, დიდ მფარველობას ღვთისას ქართველ საერთსა ზედა. მე გამომივლია ისეთი პერიოდი, როცა ჩვენი ეკლესიები ცარიელი იყო. უფრო მეტიც, მე მინახავს ისეთი დრო, როცა ქართველი კაცი თავისი ხელით ანგრევდა ქართულ მონასტრებსა და ტაძრებს. ღმერთმა გვაპატიოს და შეგვინდოს ეს დანაშაული. Ну и ფიქრებთ იმას, რომ ეს არის მხოლოდ იმათი დანაშაული, ვინც ეს ჩაიდინა. Რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა, მათი დანაშაულია მათი ცოდვა, მაგრამ ეს ცოდვა აწევს მთელ ერს და ჩვენ უნდა მოვინანიოთ, შენდობა ვთხოვოთ უფალს ამბოროტებისათვის. Დადგა დრო და ჟამი შენებისა. Madlov tupals, რომ მოვესწარით ამ ჟამსა შენებისასა. Აი აშენ და ასეთი ბწკნვალე ტაძარი წმინდა კვირიკესა და იულიტას სახელობისა. Ასეთი სიმრავლე მრევლისა დიდი გასახარია ჩვენთვის და სათნოა უფლისათვის. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, უფალმა დალოცოს და გაახაროს, გააძლიეროს და გაამთლიანოს სრულიად საქართველო. ღმერთმა ინებოს ჩვენ და საქართველოს მშვიდობა და სიცოცხლე. Კიდევ ერთხელ მოგილოცავ დღევანდელ დღეს. ეს არის სიხარული მთელი საქართველოსი. ეს არის ნიშანი იმისა, რომ საქართველო ძლიერია. ქართველი ადამიანი შინაგანად ძლიერია. ქართველმა კაცმა შეიძლება დაუშვა შეცდომა, მაგრამ იგი ისევ დგება, ისევ სინანულშია, ისევ აშენებს, აშენებს ტაძარს, სადაც უფალი სუფევს. მე მინდა დღეს დალოცვა ამ ტაძრის სამშენებელი, ბატონი მურთას გულედან. Დავლოცო ყველა ის ადამიანი, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს ამ ტაძრისა და კომპლექსის მშენებლობაში. მე მინდა დავლოცო ეკლესიის წინამძღვარი, მამა გიორგი ყიფშიძე. დავლოცო მისი მეუღლე, რომლებმაც მონაწილეობა მიიღო ამ ტაძრის მოხატვაში. მამა გიორგის, ბატონ მურთას, ყველას ვულოცავ ამ ბედნიერ დღეს. და ლოცვები ნაგახარებულ ნიყავით, თქვენ და სრულიად საქართველო. ამინ. ქართული ხატწერისა და ლიტერატურის ისტორია გვამცნობს, რომ დედაშვილობისა მადლიანმა სახემ ძველთაგანვე მთელი საქართველო ითაყვანა. ამის მოწმეა ეკლესია მონასტრები, სადაც მე-9 საუკუნეებიდან მოკიდებული ხატებსა და ხელნაწერებში ინახება მათი ხსენება. საქართველოს ყველა კუთხეში ივლიტას და კვირიკეს სახელზე სალოცავებია აგებული. ივლისის ძველი სახელიც კვირიკობის თვე, კვირიკობას უკავშირდება. ქრისტიანული მსოფლიო წამებულ ყრმას და მის დედას ივლიტას 28 ივლისს მოიხსენიებს. ძველთაგანვე სვანებს უციათ თაყვანი წამებულთათვის. მათი სახელობის სალოცავს მათებურად ლაგურკა ჰქვია. ვინ იყვნენ ისინი, რომელთაც მოხიბლეს ქართველთა გულები? კეთილმორწმუნე ივლიტა და მისი 3 წლის შვილი კვირიკე ცხოვრობდნენ დიოკლეტიანე იმპერატორის დროს, ზეობიდან 284-305 წლებში, ქალაქ იკონიაში, კაბადოკიის მახლობლად. ეს დიდი დღე
ჩვენს წმინდა სამების ტაძარს შემოსწირეს შესანიშნავი ხატი წმინდა კვირიკეს და ივლიტას. კვირიკეს და ივლიტას ტაძრიდან დაი თელ თბილისის ქუჩებში გამოატარეს ეს ხატი და დღეს მათი ლოცვით იკურთხა.